იუსტიციის სახლის თანამშრომლები კვალიფიკაციას სპეციალური ტრენინგებით აემაღლებენ. ისინი ეფექტური კომუნიკაციის მომსახურებისა და კონფლიქტების მართვის წესებს გაეცნობიან. ტრენინგის მონაწილეები პრაქტიკული სავარჯიშოების საშუალებითა და ტრენერების დახმარებით შესაბამის უნარ-ჩვევებს გამოიმუშავებენ. იუსტიციის სახლი იუსტიციის სამინისტროს სერვისების ახალი დაწესებულება იქნება ახალი კონცეფციით. იქ სხვადასხვა სტრუქტურული სერვისის მიღება მოქალაქეებს ერთი ფანჯრის პრინციპით შეეძლებათ. იუსტიციის, რომელიც პირველად ბათუმში გაიხსნება, მოქალაქეებს შესთავაზობს გამარტივებული და მაღალი დონის სერვისს. ჩვენ ამის მისაღწევად უკვე დავიწყეთ თანამშრომელთა ტრენინგები, რომელიც სხვადასხვა მოდულისგან შედგება. ეს არის ეფექტური კომუნიკაცია და მომსახურება, სტრეს მენეჯმენტი, კონფლიქტების მენეჯმენტი და სერვისების პროცედურები. ყოველივე ამის გავლის შედეგად ჩვენი თანამშრომლები შეძლებენ იუსტიციის სახლში მოსულ მოქალაქეებს შესთავაზონ მაქსიმალურად კომფორტული გარემო. თითოეულ მოსული მოქალაქე უნდა გრძნობდეს იმ რეფორმების არსს და შინაარსს, აგრეთვე ქვეყნის წარმატების გარკვეულ დონეს, რაც აი სახე მომსახურების გარკვეულ სტანდარტებში და თვითონ მოქალაქეთა დამოკიდებულობაში თანამშრომლების მხრიდან.